საღამომშვიდობის, ეს არის გადაცემა ღია ეთერი TV4-ზე მიმდინარე სიახლეების შესახებ სოფო კიკილაშვილი მოგიყვებით. მსოფლიო და საქართველოს პანდემიის პირისპირ გამოჯანმრთელებულთა ყველაზე დიდი რაოდენობა ერთი დღის განმავლობაში. საქართველოში კორონავირუსისგან კიდევ 29 ადამიანი გამოჯანმრთელდა და ჯამში განკურნებულთა რიცხვი 279-მდე გაიზარდა. ბოლო 24 საათში 6 დაფიქსირებული შემთხვევები ბოლნისში, თეთრიწყაროში და ზუგდიდში დაფიქსირდა. ამ დროისთვის ინფიცირების შემთხვევათა რაოდენობა ქვეყანაში 610 შეადგენს. კოვიდის მიმღებ ცენტრში 332 პაციენტი აგრძელებს მკურნალობას. საკარანტინო სივრცეში გადაყვანილია 5133 ადამიანი. სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ ბოლო მონაცემებით იმყოფება 523 პირი. საკარანტინო სივრცეებში მოთავსებულ თითოეულ პაციენტზე დღეში 100 ლარი დაიხარჯება. სახელმწიფოს მხრიდან ტესტირება PCR მეთოდის გამოყენების შემთხვევაში არაუმეტეს 150, სწრაფი ტესტების გამოყენების შემთხვევაში კი არაუმეტეს 20 ლარით ანაზღაურდება. ამის შესახებ საქართველოს მთავრობის დადგენილებაში აღნიშნული, რომელიც 2020 წლის ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამის დამტკიცებას შეეხება. დადგენილების თანახმად COVID-19 მართვისთვის შემუშავებული პროგრამის განსახორციელებლად სახელმწიფომ 89,900,000 ლარი გამოყო. ამასთან იმ კლინიკებს, რომელთაც 80-მდე საწოლი აქვთ, სახელმწიფო თითო საწოლში დღეში იმდენჯერ 100 ლარს გადაუხდის, რამდენი საწოლის აქვს სამედიცინო დაწესებულებას. რაც შეეხება იმ კლინიკებს, რომელთაც 80-ზე მეტი საწოლი აქვთ, მათ სახელმწიფო თითო საწოლზე დღეში იმდენჯერ 120 ლარს გადაუხდის, რამდენი საწოლიც აქვს სამედიცინო დაწესებულებას. საქართველოს კორონავირუსთან ბრძოლის სამედიცინო ექსპერიმენტში ერთვება. ინფექციური საავადმყოფოს გენერალური დირექტორის თენგიზ სერცვაზის განცხადებით, კორონავირუსით ინფიცირებულ პაციენტებთან 4 პრეპარატს გამოიყენებენ. როგორც ცნობილია, პაციენტები ნებაყოფლობით ჩაერთვებიან ექსპერიმენტში და ყველა მათგანი ინფორმირებულ თანხმობას მოაწერს ხელს. საქართველოში მოქმედი ანტიკრიზისული გეგმის ნაკლოვანებებზე საუბრობ სახალხო დამცველი. ნინო ლომჯარიას შეფასებით, საქართველოს მთავრობის მიერ მიღებულ ანტიკრიზისულ ეკონომიკურ გეგმაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საჭიროებები სათანადოდ არ არის გათვალისწინებული. ბოლო პერიოდში მთელი ქვეყნის მასშტაბით შემცირდა ინფიცირებულთა გამოვლენა მიუხედავად იმისა, რომ ტესტების რაოდენობა გაიზარდა. ამის შესახებ პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის ხელმძღვანელმა ლევან რატიანმა განაცხადა. ამასთან მისი თქმით, აღნიშნულ სამედიცინო დაწესებულებაში მყოფი COVID ინფიცირებული მედპერსონალიდან ერთი უკვე გაწერილია და დანარჩენების მდგომარეობა უკვე სტაბილურია. ვახტანგ ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის მაკასოლოღაშვილის განცხადებით, კი კლინიკაში COVID-19 დიაგნოზის მქონე 79 პაციენტი მკურნალობს, მათგან 18 წლამდე ასაკისპირი 19-ია. როგორც მან განაცხადა, კლინიკას გუშინ 3 პაციენტი დაემატა, მათგან 2 ბავშვი თეთრიწყაროს კლასტერს უკავშირდება. მაკასოლოღაშვილის განცხადებით, ბავშვების ჯანმრთელობის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისა და ისინი კლინიკაში დადასტურებული დიაგნოზით საკარანტინო სივრციდან გადაიყვანეს. აგვემატა 3 პაციენტი გუშინდელი მონაცემების შემდეგ. აქედან 2 ბავშვია, რომელიც გადმოყვანილია კარანტინის ზონიდან და 1 მოზარდია, მოზრდილი უკაცრავად. 3-ვეს მდგომარეობა არის საშუალო სიმძიმის, 3-ვე დადასტურებული დიაგნოზით გადმოვიდა ჩვენს კლინიკაში. ბავშვები არიან, როგორც გითხარით, კარანტინის ზონიდან, კლასტერი არის თეთრიწყარო, მეორე მოზრდილი მესამე პაციენტის თეთრიწყაროს კლასტერია, მდგომარეობა საშუალო სიმძიმის. კახეთი კვლავ მწვანე ზონაა. კვარტლის სასწრაფო დახმარების ექიმს COVID ინფექცია გაფართოებული კვლევებით არ დაუდასტურდა. როგორც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის კახეთის განყოფილების ხელმძღვანელმა ნელი ხიზანიშვილმა განაცხადა, განმეორებით მათ ეს მაჩვენა, რომ ექიმს კორონავირუსი არ აქვს. ახლა კი ქვემო ქართლში მიმდინარე სიახლეების შესახებ. საქართველოში COVID-19-ით გამოწვეული რთული ვითარების გამო ქვეყანაში სისხლის დეფიციტია. როგორც ქვემო ქართლის რეგიონულ სისხლის ბანკში აცხადებენ, საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებისა და გადაადგილების შეზღუდვების პარალელურად დონორთა რაოდენობა მკვეთრად შემცირდა. რეგიონული ბანკის ერთ-ერთი დამფუძნებელი მერი ლოლაძე ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, ყოველი გაღებული სისხლის ამ გადარჩენილ სიცოცხლეს ნიშნავს. შესაბამისად, საქართველოში ამ ეტაპზე უანგარო დონაციას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. სისხლის ბანკის წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ სამედიცინო ცენტრში დონაციისთვის ყველა სტანდარტი მაქსიმალურად დაცულია და სისხლის გაცემა ყველა არსებული საერთაშორისო სტანდარტით ხდება.
მინდა აღნიშნო, რომ სისხლის გაღება ეს არ არის საშიში, პირიქით ეს არის უსაფრთხო პროცესი და მით უმეტეს ადამიანები, რომლებიც საჭიროებენ სისხლს, მათთვის ეს არის შეუცვლელი პროდუქტი. არ არსებობს სისხლის მსგავსი სხვა ანალოგი, რომელიც შეიძლება ჩაენაცვლოს მათთვის. ამიტომ რომ გადავარჩინოთ სიცოცხლე, დავუდგეთ ერთმანეთს გვერდში, გავიღოთ სისხლი, მოუწოდებ უფრო მოქალაქეების მოდინებას არაუშავს, მაგრამ აი მოუწოდებ ორგანიზაციებს, რომელსაც შეუძლიათ კოლექტიურად მოინდომონ და ჩააბარონ სისხლი. თუნდაც მოგვიწვიონ და გვითხრან, რომ შევიდეთ და თვითონ ორგანიზაციაში შევიდეთ და არ მოვაცდოთ მათი დრო. ყველა ჯანმრთელი ადამიანისთვის ეს არის უსაფრთხო. რაც შეეხება რეგიონში ინფიცირებულთა რაოდენობას, როსტავის ხელების ცენტრის 3 პაციენტის ტესტის პასუხი კორონავირუსზე უარყოფითია. როგორც ცენტრში TV4-ს განუცხადეს, პაციენტების საკვლევი მასალები ლუგარის ლაბორატორიაში გუშინ გადაიგზავნა და ყველა მათგანის შემთხვევაში COVID-19-ზე ტესტი უარყოფითია. COVID-ის მიღების ცენტრიდან დღეს გადააგზავნეს 5 საკვლევი მასალა, რომლის პასუხებიც ხვალ გახდება ცნობილი. ჯამში რუსთავის COVID-ის მიღების ცენტრში ვირუსულ ინფექციაზე ტესტირება 200 ადამიანს ჩაუტარდა, საიდანაც კორონავირუსი მხოლოდ 2 პაციენტის შემთხვევაში დადასტურდა. მედიკოსების ინფორმაციით, COVID ინფიცირებული რუსთაველის სტუდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და მას უახლოეს დროში ტესტის გამოჯანმრთელებაზე ჩაუტარებენ. როგორ ებრძვის ქალაქი კორონავირუსს და როგორია სტატისტიკა დეტალებით ოდნავ მოგვიანებით რუსთავის საზოგადოებრივი ჯანმრთელობისა და უსაფრთხო გარემოს ცენტრის ხელმძღვანელი დავით ბეგაშვილი შემოგვიერთდება, მანამდე კი განვაგრძოთ რეგიონში განვითარებული სხვა სიახლეებით. თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში კორონავირუსი 2 მცირეწლოვანს დაუდასტურდა, ისინი მუნიციპალიტეტის საკარანტინო ზონიდან ბოჭორიშვილის კლინიკაში გუშინ შეიყვანეს. TV4-ის ინფორმაციით, ბავშვები სამედიცინო კლასტერს უკავშირდებიან და შესაბამისად მათი ინფიცირების წყარო უკვე ცნობილია. ქვემო ქართლის რეგიონში ბოლნისის მუნიციპალიტეტი დღემდე გამოირჩევა ინფიცირებულთა ყველაზე მაღალი მაჩვენებლით. COVID-19-ის 2 შემთხვევა დაფიქსირდა დღეს ბოლნისის მუნიციპალიტეტში. ინფიცირებული პირები სოფელ მუშევანის ოჯახურ კლასტერთან არიან დაკავშირებული. როგორც ბოლნისის ხელების ცენტრში ჩვენთან განაცხადეს, ლუგარის ლაბორატორიაში 40 საკვლევი მასალა იყო გადაგზავნილი, საიდანაც კორონავირუსი მხოლოდ 2 პირის შემთხვევაში დადასტურდა და მათი ინფიცირების წყარო უკვე ცნობილია. ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერის დავით შერაზადაშვილის განცხადებით, საერთო ჯამში 45 დღეს ბოლნისის მუნიციპალიტეტში 120 შემთხვევაა, მათგან 3 გარდაცვლილია, 15 კი გამოჯანმრთელებული. ბოლნისის სოფლებში კვლავ გრძელდება საინფორმაციო კამპანია. გარდა ამისა, როგორც მუნიციპალიტეტის პირველმა პირმა განაცხადა, სურსათით და მედიკამენტით ყველა დასახლებული პუნქტი უზრუნველყოფილია. როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, მოწყვლადი ჯგუფებისთვის ამ დროისთვის სულ 13,000 სასურსათო პაკეტია დარიგებული. მუნიციპალიტეტის პირველი პირის თქმით, სასოფლო-სამეურნეო სამუშაოები ამინდიდან გამომდინარე მიმდინარეობს, შეუფერხებლად გადაადგილდებენ ასევე ფერმერები და ყველა პირი, ვინც სოფლის მეურნეობასთანაა დაკავშირებული. შეგახსენებთ, საქართველოში ჯამში დღეს დაფიქსირებული 6 ახალი შემთხვევიდან 4 ქვემო ქართლის რეგიონში ფიქსირდება. განვაგრძობთ რეგიონში განვითარებული სხვა სიახლეებით. საქართველოში აზერბაიჯანის რესპუბლიკის ელჩმა, კერძო სექტორისა და აზერბაიჯანის რკინიგზის წარმომადგენლებთან ერთად მუნიციპალიტეტს სულ 105 მოწყვლადი კატეგორიის ოჯახისთვის სასურსათო პაკეტები გადასცა. მუნიციპალიტეტს პირველადი მოხმარებისა და გადაუდებელი აუცილებლობის ნივთები და პროდუქტები ადმინისტრაციულ ცენტრთან გადაეცა. ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებულმა შოთარეხუაშვილმა აზერბაიჯანულ მხარეს ბოლო პერიოდის განმავლობაში აქტიური მხარდაჭერისა და სოციალურ აქციებში ინტენსიური ჩართულობისთვის მადლობა გადაუხადა. 105 ოჯახთან მიდის პირველადი მოთხოვნილების სასურსათო პროდუქტი და ეს არ არის პირველი შემთხვევა ჩვენი მეგობრებისგან, აზერბაიჯანელი ხალხისგან. ჩვენ მადლიერი ვართ და დიდი მადლობა გვინდა კიდევ ერთხელ გამოვხატოთ ყველას მიმართ, ვინც აქტიურად მხარს გვიჭერს ამ გლობალურ გამოწვევაში. ასევე მინდა ვთქვა, რომ ამ მუნიციპალიტეტში, დმანიში, ისევე როგორც წალკაში, ძალიან აქტიურად იყო ჩართული მაჟორიტარი დეპუტატი და ყველა ოჯახთან მივიდა მსგავსი ტიპის დახმარება სასურსათო და პირველი საჭიროების პროდუქტების, ისევე როგორც სხვა მუნიციპალიტეტში ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატები აქტიურად არიან ჩართული მსგავს ღონისძიებებში და ყველას ერთხელ კიდევ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. Möhtərəm cənab prezidentimizin ვუერთდებით აზერბაიჯანის პრეზიდენტის ბატონ ილჰამ ალიევის ინიციატივას და როგორც აზერბაიჯანის საელჩო საქართველოში, ქვემო ქართლის გუბერნატორ ბატონ შოთარეხუაშვილთან ერთად დახმარებას უწევთ ქვემო ქართლის მოსახლეობას. პირველად მარნეულიდან და ბოლნისიდან დავიწყეთ, რადგან ეს მუნიციპალიტეტები კარანტინის ზონებია. შემდეგ გადავედით გარდაბანსა და რუსთავში, ვიყავით შიდა ქართლში და კახეთშიც. დღეს ჩვენთვის მშობლიურ დმანიში ვართ, აქაურ მოსახლეობას მოუტანეთ დახმარება. თქვენ იცით, რომ აზერბაიჯანი საქართველოს ყოველთვის მხარს უჭერს, როცა რთული მდგომარეობა
მდგომარეობაა. დღეს ილჰამ ალიევიც ამ პოლიტიკას აგრძელებს წარმატებით. მიხარია, რომ დმანიში ეპიდემიოლოგიურად სიმშვიდეა და ეს საქართველოს მთავრობის წარმატებაა. მჯერა, რომ აზერბაიჯანი და საქართველო ერთად უფრო სწრაფად დავამარცხებთ ამ ვირუსს და გამოწვევას, რის წინაშეც დგას მთელი დედამიწა. კვლავ გამოვლინდა საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევის ფაქტები. ბოლო 24 საათში საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის და ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის შეზღუდვების დარღვევის 88 ახალი ფაქტი გამოვლინდა. პოლიციამ ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე 66 მოქალაქე დააჯარიმა. საჯარო სივრცეში 3-ზე მეტი პირის შეკრების შეზღუდვის და 2 მეტრიანი სოციალური დისტანციის დაუცველობის გამო კი 19 მოქალაქე დაჯარიმდა. უწყების ინფორმაციით თვითიზოლაციის წესების დარღვევის ერთი ახალი ფაქტი გამოვლინდა. სამართალდამცველებმა მგზავრთა გადაყვანისა და ავტომობილით გადაადგილების წესის დარღვევის ფაქტზე კიდევ 2 პირი დააჯარიმეს. შეგახსენებთ, საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევა იწვევს ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას, ფიზიკური პირის დაჯარიმებას 3000 ლარით, ხოლო იურიდიული პირის 15000 ლარით. როგორია ეპიდემიოლოგიური ვითარება ჩვენს ქალაქში? ახლა ეთერის კითხვების რუსთავის საზოგადოებრივი ჯანმრთელობისა და უსაფრთხო გარემოს ცენტრის ხელმძღვანელი ბატონი დავით ბეგაშვილი უპასუხებს. ბატონ დავით, მადლობას გიხდით, რომ მიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. გადმოვალთ პირველი კითხვით. პირველ რიგში რომ მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ ინფორმაცია, რა მდგომარეობაა, როგორი ეპიდემიოლოგიური ვითარება ქალაქში ამ დროისთვის? ამ დროისთვის მივესალმებით თქვენს მაყურებელს, ჩვენს რუსთაველებს. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეპიდემიოლოგია კონტროლს ექვემდებარება რუსთავში. მოგეხსენებათ, ჩვენ მარტის თვეში რამდენიმე რუსთაველი გახდა დაინფიცირებული, თუმცა პირველი შემთხვევა, რომელიც შეიძლება დავარქვათ რუსთავის შემთხვევა, გვაქვს ერთი დაფიქსირებული ასეთი, რომელიც 1 მაისს დაფიქსირდა. გამოკვლეულია ყველა ახლო და სავარაუდო კონტაქტი ამ პიროვნების და საბედნიეროდ ყველა შედეგი, ასე ვთქვათ, უარყოფითია. ყველას ლაბორატორიული დასკვნა უარყოფითია, ანუ COVID დადებითი არ არის აღმოჩენილი. თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენს მიერ გრძელდება ეგრეთ წოდებული ჩაღრმავებული ეპიდემია. ჩვენი მიზანია დავადგინოთ ინფიცირების წყარო. იმედი გვაქვს, რომ მივაგნებთ წყაროს. კარგი, ბატონ დავით, გამოჯანმრთელდა უკვე 8 პაციენტი. თუ შეგიძლიათ გითხრათ, როგორ იყო მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა, მქონდათ თუ არა მას გარკვეული გართულებები მკურნალობის პროცესში, თუ რაღაც მსუბუქი, ეს თქვათ, სიმპტომატიკით გადაიტანეს ბოლომდე, თქვათ, ის ვირუსული ინფექცია? ჩემი ინფორმაციით, უპირველესად ვიტყვი, რომ ადამიანები, ჩვენი პაციენტების ჯანმრთელობას მკურნალი ექიმები აფასებენ, მაგრამ ჩემი ინფორმაციით 8 ადამიანის მიმდინარეობა დაავადების მიმდინარეობა ხდებოდა საშუალო მსუბუქი ან საშუალო სიმძიმით, გართულებები რაიმე ტიპის ჯანმრთელობის გართულებას, რომელსაც დაუშვათ იგივე რეანიმაციული ღონისძიებები დაჭირდებოდა, ან ხელოვნების უფრო ასეთი შემთხვევა არ მქონია თავად პაციენტს. ბატონ დავით, სტატისტიკას ახან შევეხეთ გარკვეულწილად ცენტრს რამდენი ადამიანი ამ ეტაპზე თვითიზოლაციაში, რამდენს მოიხსნა უკვე და ასევე როგორ იცავენ ისინი, ვინც თვითიზოლაციაში არიან, იმ რეკომენდაციებს, წესებს, რაც არის დადგენილი ამ ვირუსის პრევენციის პირობებში. დიახ, თვითიზოლაციაში ამჟამად იმყოფება 7 ადამიანი რუსთავში. ესენი ძირითადად ერთი არის სავარაუდო კონტაქტი, რუსთაველ პაციენტთან არა ასე ვთქვათ და დანარჩენი გახლავთ ის ადამიანები, რომლებიც ცხელების შედეგად მოხვდნენ ცხელების ცენტრში, მათი პასუხი უარყოფითია, მაგრამ მყარი პროგნოზის გამო ამ ადამიანების ჯანმრთელობაზე ისინი მოთავსებული არიან, ასე ვთქვათ, განსაზღვრულია მათ თვითიზოლაცია და ჩვენს მიერ მიმდინარეობს მათ ჯანმრთელობაზე აქტიური ზედა. ცხელების ცენტრთან დაკავშირებით რას გვეტყვით? ჩვენ ვიცით, რომ დამატებით რესურსების მობილიზება მოხდა დაწესებულებაში, დაცულია თუ არა ყველა სტანდარტი, რაც არის კოვიდის მიმღები ცენტრისთვის აუცილებელი. რუსთავში გვაქვს 2 დაწესებულება, რომელიც აქტიურად არის ჩართული
შექმნილი ეპიდსიტუაციის მართვაში. ერთია წმინდა ცხელების ცენტრი, ასე ვთქვათ, სუფთა ცხელების ცენტრი, ეს ბავშვთა საავადმყოფოს ბაზაზე არის. ხოლო მეორე გახლავთ ქალაქის ცენტრალური საავადმყოფო, რომელიც განსაზღვრულია მინისტრის ბრძანებით როგორც ცხელების ცენტრად, ასევე COVID სამკურნალო დაწესებულება. ვიდრე მოხდებოდა ამ დაწესებულებების განსაზღვრა შესაბამისი სტატუსით, ძალიან ბევრი შესაბამისი ორგანოს მიერ, როგორც ჯანდაცვის სამინისტროს, ისე დაავადებათა კონტროლის ცენტრის სპეციალისტების მიერ იქნა ნანახი, დათვალიერებული, შესწავლილი და ამის მერე განისაზღვრა შესაბამისი სტატუსები ამ სამედიცინო დაწესებულებისთვის. რა თქმა უნდა, იქ ყველა პირობა არსებობს და დაცულია, რომ დადგენილი რაოდენობის პაციენტს, რაც განსაზღვრულია, მოემსახურონ უსაფრთხოდ და მაქსიმალურად კვალიფიცირებულ. და ბოლოს ბატონ დავით, კითხავთ, რამდენად მაღალია მიმართულება კლინიკებში და ასევე საინტერესო თქვენი რჩევა როსთაველებისთვის და არა მარტო როსთაველებისთვის, როდის უნდა მიმართონ მათ 112-ს და რა იგულისხმება ამ ეგრეთ წოდებულ საეჭვო სიმპტომებში, ანუ რა გამოვლენებების შემდეგ უნდა ვიეჭვოთ, რომ შეიძლება COVID ინფიცირებულები ვართ და გვჭირდება შესაბამისი დახმარება. COVID, როგორც თქვით, ამ ორ დაწესებულებაში, COVID სამკურნალო და ცხელების ცენტრებში, მიმართვიანობა საშუალოდ გახვალთ ჩემი ინფორმაციით, რის განმავლობაში 5 და 7-მდე, საშუალოდ სიფსქევნებით არის 10-12 პაციენტიც, მაგრამ არის სიტუაცია, როცა 3 პაციენტის მიმართვა ხდება თვის განმავლობაში. ხოლო რაც შეეხება სიმპტომებს, რა დროს უნდა მივმართოთ სამედიცინო დაწესებულებას, ან რა დროს უნდა დავერგოთ 112-ზე, ამასთან უფრო დავკონკრეტდები ამ საკითხებს. ჩვენ ქვეყანაში, ჩვენი ქვეყანა ჯანდაცვის სამინისტროს და დაავადებათა კონტროლის ცენტრის რეკომენდაციით და მითითებით გადასული ვართ, გადავედით აქტიური გამოვლენის ფაზაში, რაც გულისხმობს აქტიურ ტესტირებას მოქალაქეების და ტესტირებაში გულისხმობთ PCR კვლევას, ეგრეთ წოდებულ ოქროს სტანდარტს, რომელიც ფაქტურად უშუალო შედეგებს გვაძლევს და ჩვენი მიზანია გარკვეულ მოკლე ვადაში, დაახლოებით 2-3 წლის განმავლობაში მოხდეს მაქსიმალურად მეტი როგორც მიზნობრივი ჯგუფების კვლევა, ანუ ეგრეთ წოდებული მაღალი რისკის მქონე ადამიანების კვლევა, ასეთი გახლავთ ცხელების ცენტრის მედპერსონალი, სასწრაფოს მედპერსონალი, სასწრაფოს თანამშრომლები, ასეთი გახლავთ მოხუცთა თავშესაფრები, რომლებსაც ხვალ გვექნება პირველი გასვლა და როგორც თავშესაფრის მაცხოვრებლები, ასევე მომსახურე პერსონალი იქნებიან აუცილებლად დატესტილი და ეწოდინება მათი ჯანმრთელობა. ანუ როგორც მიზნობრივი ჯგუფები, ასევე საეჭვო სიმპტომების მქონე პაციენტების კვლევა და შესაბამისი სამედიცინო მომსახურების მიწოდება. რას გულისხმობთ საეჭვო სიმპტომებში? არის პირველი კრიტერიუმი, ასე დავარქვათ, ეს არის ცხელება, ნებისმიერი ეთიოლოგიის, ნებისმიერი წარმომავლობის, როდესაც მოქალაქემ უნდა დაერეკოს აუცილებლად იგივე 112-ზე, თუმცა შეუძლია თვით იდენტიფიკაცია მოხდეს ცხელების ცენტრში და სადაც აუცილებლად უზრუნველყოფილი იქნება ამ ადამიანის ანალიზის აღება, შესაბამისი შეფასების, სამედიცინო შეფასების საფუძველზე, მაგრამ გარდა ამისა, ტემპერატურა არ არის მინდა გითხრათ პანაცეა და მხოლოდ ტემპერატურას არ უნდა მივაქციოთ ყურადღება. ნებისმიერი რესპირატორული სინდრომი, რომელიც შეიძლება აუჩნდეს ადამიანს, სასურველია ოპერატიულად მიმართავს 112-ს, საიდანაც მიიღებს ან შესაბამის ამბულატორიულ მომსახურებას 24 საათიანს, ან სიმძიმის მიხედვით განესაზღვრება გააჩნია იგივე სიცხე ან
მსგავსი რესპირატორული სიმპტომები რამდენი ხანი გრძელდება, შეიძლება დაერქვემდებაროს დაუყოვნებლივ ცხელების ცენტრში გადამყარებას. სადაც როგორც გითხარით, მას ჩაუტარდება კვლევა, აღებული იქნება სინჯი და გადაგზავნილი იქნება ბულგარიის ლაბორატორიაში, საიდანაც კიდევ მეორე მივიღებთ კვალიფიციურ მაღალი სტანდარტის დასკვნას. მხოლოდ ეს მეთოდები არის, მხოლოდ აქტიური ტესტირება მოგცემს იმის საშუალებას, რომ პირველ რიგში გამოვიწყოთ, შევაჩეროთ, მინიმუმამდე დავუყანოთ ახალი შემთხვევების წარმოშობა და ასევე ქალაქს, მთლიანად ქვეყანას დროულად მიეცეს საშუალება ეკონომიკური აქტივობის, რათა მინიმუმამდე დავიყვანოთ ის ეკონომიური ზარალი, რომელიც სამწუხაროდ მთელ მსოფლიოს მოუტანა აღნიშნულმა პანდემიამ. უღრმესი მადლობა ბატონო დავით, რომ მონაწილეობა მიიღეთ ჩვენს გადაცემაში, მადლობით გემშვიდობებით და გისურვებთ ჯანმრთელობას. კიდევ ერთხელ მადლობა. მადლობთ თქვენს, ასევე გისურვებთ წარმატებულს და ჯანმრთელობას. რუსთავის ახალგაზრდობის განვითარებისა და ხელშეწყობის ცენტრის დირექტორი გეგი ლიპარტელიანია ღია ეთერის სტუმარი. გეგი, მოგესალმებით, მადლობთ რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დღეს ვისაუბროთ მოხალისე სტოპერებზე, იმ საქმეზე, რომელიც თქვენმა სამსახურმა დაიწყო და დღემდე აქტიურად, ესე ვთქვათ, ხართ ჩართული COVID-19-დან ბრძოლის კუთხით. მას შემდეგ, რაც ქალაქში აქტიურად დაიწყეთ, ესე ვთქვათ, პრევენციული ღონისძიებები, მოხალისეთა ჯგუფის დაკომპლექტებისთვის შეიქმნა სოციალურ ქსელში ჯგუფი ესეთი COVID სტოპერი და აი ეს რაღაცა რეზიუმესავით რომ გითხრათ, გამართლა თუ არა ამ კამპანიამ. პირველ რიგში მადლობა, რომელსაც შესაძლებელი ჩამოვიყვანოთ გადაცემაში. რაც შეეხება კამპანიას, რა თქმა უნდა, გამართლაზე მედი მოხდა, იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენ აქეთ ძალიან დიდი რაღაცა სამოქალაქო კოლექტიური პასუხისმგებლობა, როცა ახალგაზრდები და არა მარტო ახალგაზრდები მზად იყვნენ, რომ უსასყიდლოდ რა თქმა უნდა მოხალისეობრივი ხასიათით მთლიანად ჩართული ყოფილიყვნენ ყველა იმ ღონისძიებაში, რომელიც გამოსული იყო. რომ სხვა მოქალაქეებს, ვთქვათ, სახში პროდუქტებზე მისდოდა მედიკამენტები მოგეწოდებინა და სხვა უამრავი რამ. ჩართულობა ძალიან მაღალი იყო, რაღაც ეტაპზე ფაქტურად ვეღარც აუდიოდით ამ მოხალისეებთან გასაუბრებას, იმიტომ რომ მოგეცერებათ არც ერთი მოხალისე თავის საქმიანობაში არ ჩართულა ისე, რომ რაღაცა მინიმალური ტრენინგი არ გაელო საფრთხეებასთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ მთლიანობაში ძალიან კარგი შედეგი გამოიღო ამ კომუნიკაციამ და არა მარტო ასე ვთქვათ, აი ამ საგანგებო მდგომარეობის პერიოდში, არამედ ვფიქრობ, რომ სამომავლოდ სწორი იქნება, რომ უფრო ორგანიზებული საქმე იქცეს ჩვენს ქალაქში. მოხალისეობრივი რაღაც პოლიტიკის განვითარებას და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შედეგს მივიღებთ და ბევრი ადამიანი ასე ვთქვათ გამოჩნდება, რომელსაც უანგარო ალტრუიზმზე გაფუძნებით შეიძლება ქალაქისთვის ბევრი სარგებლობა. რა თქმა უნდა. საინტერესოა, ამ ეტაპზე რამდენი ადამიანი ერთიანდება ჯგუფში? რამდენი მოხალისე? ამ წუთას ჯგუფში გაერთიანებულია ჯგუფს ან გარეგისტრირებული ასე ვთქვათ ახალგაზრდა მოქალაქე, 200-ზე მეტი არის უკვე. აქვე ერთი რაღაც უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ერთი არის როცა მოხალისეს სურვილი აქვს რომ დახმარება გაუწიოს თავის თანამოქალაქეს, მეორე არის თვითონ მუნიციპალიტეტის პასუხისმგებლობა და აი ამ პასუხისმგებლობის ფარგლებში იყო პირველ ეტაპზე მიღებული მოხალისეები სულად იყვნენ ჩართული ასე ვთქვათ ყველა საქმიანობაში, როგორც სიტუაციის დაძაბვასთან ერთად ასე ვთქვათ სხვადასხვა შემსუდავი ზონების გამკაცრებასთან ერთად ჩვენც უფრო მეტად ვზრუნავთ ასე ვთქვათ მოხალისეების ჩართულობას, იმიტომ რომ ეს გარდა იმისა, რომ ყველასთვის დასახელება, როცა მოხალისე აქტიურობს, ასევე არის ჩვენი პასუხისმგებლობა, რომ ისინი არ იყვნენ ასე ვთქვათ რაღაცა რისკის ქვეშ დაყენებულები ასეთ სიტუაციას და ასეთ შემთხვევებში უკვე მუნიციპალიტეტი სრულად იღებდა პასუხისმგებლობას ყველა იმ საქმიანობაზე, რომელიც წარსამართია. მიუხედავად იმისა, რომ ზოგ შემთხვევაში როგორც ვთქვით, ასე ვთქვათ, ჩართულობა სრულად და მინიმუმამდე დაყავდა, აქტიურობა მაინც არ გაჩერებულა, რომ დაუბრუნდეთ ასე ვთქვათ მოხალისეების და დღესაც კი რეგისტრირდებიან ადამიანები მოხალისეები.
ჩვენს ქალაქში ბევრი საქმე გვაქვს, ასე ვთქვათ, გარდა იმისა, რომ აი ამ COVID-ის წინააღმდეგ ვიბრძვით, ვფიქრობ, რომ ამის შემდეგ იქნება ძალიან ბევრი საქმე საკეთებელი ქალაქში და ყველა ის მოხალისე, რომელიც გამოთქვავს სურვილს, რომ აი ამ ყველა პრევენციულ ზრომებში და ასე ვთქვათ, აი შედეგები, რომელიც შეიძლება აეხლანდელმა სიტუაციამ მოუტანოს ჩვენ ქალაქს ერთად დავწიოთ, დარწმუნებული ვარ, რომ ყველა მოხალისე ერთწორად იქნება ჩართული ამ პროცესში. გეგი, ძირითადად ვინ არის ის, ვისაც უნდა გახდეს მოხალისე სტოპერი? არის ასაკობრივი რაღაც სხვაობა თუ ყველა ასაკის ადამიანი მოგმართავს და უნდა რომ გახდეს მოხალისე სტოპერი? ზედაზღვარი, რა თქმა უნდა, იცით, რომ ზოგადად რისკის ჯგუფში შედიან ადამიანები 70 წელი და მეტი. გარდა ამისა, ყველა შეხვედრაზე ჩვენ მოხალისეებს ვიკითხებოდით, ყავდათ თუ არა ასეთი ასაკის ადამიანი ოჯახში, ამ გულსის მზარდად დაავადებით უბინე ოჯახის წევრი და შესაბამისად მათ ვთხოვდით, რომ არ ყოფილიყვნენ ასე ვთქვათ ჩართული ამ საქმიანობაში და ასევე ასაკი ქვედაზღვარი ჰქონდა, რა თქმა უნდა, 18 წელი, იმიტომ რომ ერთი შეიძლება 16-17 წლის ახალგაზრდებს ჰქონოდათ შესაძლებლობა ჩართვის, მაგრამ პროცედურული ნაწილი მშობლის თანხმობის კუთხით, ასე ვთქვათ, ძალიან გაწევდა დროს და ამიტომ შევთავაზეთ ესე, რომ 18-დან სადღაც 50 წლამდე ნებისმიერ ადამიანს შეეძლო ჩართულიყო ჩვენ საქმიანობაში და პრინციპში ასეც ხდებოდა ყველა ასაკის ადამიანი იყო ჩართული ამ საქმიანობაში. ალბათ მოვადი, რომ როცა ჩვენ მოხმარებად ვისაუბრებთ იმათ კონკრეტულად იმ ადამიანებზე, ვინ გასაკეთებდა, როგორ აკეთებდა და როგორ იყო ჩართული ამ საქმიანობაში. რა თქმა უნდა, ჩვენ კრიტერიუმებს შევეხეთ, ვიცით რომ არის ხო კრიტერიუმების რაღაც რესურსია, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ადამიანი, ვიდრე თქვენი სტოპერების თქო რიგებში ჩაეწერებიან. აი ამაზე რომ მოგოდოთ ინფორმაცია, ვის აქვს შესაძლებლობა იყოს თქვენი გუნდის, თქვენი ჯგუფის წევრი და აკეთოს ესეთი კეთილი საქმე საკუთარი ქალაქის. პირველი როგორც ვთქვით, პირველი კრიტერიუმი ეს იყო ასაკობრივი კრიტერიუმი, მეორე ეს იყო ჯანმრთელობის კუთხით, ანუ ასე ვთქვათ, ცოტა ისეთი ნათქვამი არის, მაგრამ სრულიად ჯანმრთელი ადამიანი უნდა ყოფილიყო და გასაუბრებისას ჩვენ ასე ვთქვათ, 1 მილიონი თითამდე, რომ რამხელა მნიშვნელობა ჰქონდა პასუხისმგებლობის გზნობას, იმიტომ რომ ასეთ დროს ერთი არის, როცა სხვაზე ზრუნავ, მაგრამ შეიძლება ემოციურ რაღაც განწყობის დონეზე სასიამოვნო იყოს სხვაზე ზრუნვა და ეს იმთავითვე კარგად ჩანდეს, მაგრამ არის რაღაცა უსაფრთხოების პასუხისმგებლობა უნდა გქონდეს კიდევ ადამიანს, რომ აი ამ სიკეთის კეთების დროს უფრო მეტი არ გააჩნდეს და არ დააშკაროს. ამიტომ, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა და უსაფრთხოება იყო ნომერ პირველი კრიტერიუმი ასეთ შემთხვევაში. არაფერი სხვა რაღაცა განსაკუთრებული კრიტერიუმი ჩვენ დაწესებული არ გვაქვს. გასაგებია და ბოლო კითხვა ბატონ გეგი, როგორ შეუძლია მსურველს დაგიკავშირდეთ და გახდეს მოხალისე სტოპერი? როგორც იცით, ანუ მერიის ვებგვერდზე კიდევ არის ჩვენი სარეგისტრაციო ფორმა განთავსებული, ასევე ჯგუფი არის COVID სტოპერი და შეუძლია იმ ჯგუფში დარეკი შევიდეს ადამიანი და იქ არის სარეგისტრაციო ლინკი, ასევე სახელმწიფო პროცესა ახალგაზრდობის განვითარების ცენტრის Facebook გვერდზე არის განთავსებული სარეგისტრაციო ლინკი და უკვე სხვათა შორის სიგოძე, ანუ იცით რომ მუნიციპალიტეტში გაჩნდა ჩატბოტი, სიგოძე შეიძლება რომ მესენჯერის საუბრისას დარეგისტრირდეს ადამიანი ჩვენთან მოხდეს. გასაგებია. მადლობ რომ დაგვითმეთ დრო, ჩვენ დროებით მოსწავლეთ და გისურვებთ ჯანმრთელობას. დიდი მადლობა თქვენ. ღია ეთერი ამით დასრულებულია, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. Thank you.